Ramuka Mikhailashvili, graphical Namushevra, bis personal Rigamo Penabatomis Halone, bis Museum, Shihelovani Bolo Hutitelli, Israel Shishor of the Damo Watel, the Batomis Tema, the Mitunel, graphical Namushevra, bis Nahua, Tantoli Rebosat, Rizgamalo Bashishetleba. ქვეყნის ერთი შვილი ასე უწოდებენ ბათუმელ მხატვარ მამუკა მიხელაშვილს, რომლის გრაფიკული ნამუშევრების პერსონალური გამოფენა ბათუმის ხელოვნების მუზეუმში მოეწყო. ისრაელში 5 წლიანი ცხოვრების შემდეგ დაბრუნებულმა ხელოვანმა გამოფენა მშობლიური ქალაქის ნოსტალგიას მიუძღვნა. ექსპრესიონისტი მხატვრის 30-მდე ნამუშევარში ძირითადი საფიქრალი ადამიანებზე, შეხედულებები, ქალის პორტრეტები და ხასიათი გრაფიკაშია გადაწყვეტილი. კონცეფციით ბათუმი ქვია, აი ამ საღამოს ბათუმი დავარქვი და იმდენად სადაც შემი რაღაც ცნობიერებისა და შემეცნების აყვანი დაიწყა, აი ამას ერთგვარი რაღაცა, ის ძალიან მწირი ალბათ და ძალიან სუსტი, მაგრამ პასუხი გავეცი. რასაც მე ახლა უსმენ მუსიკას, აი ეს მუსიკა თუნდაც და აბსოლუტურად ყოველივე ის განცდა, იმ გზნებარე და ეს გზნობიერების მე ბათუმმა მომცა. ბათუმში დაიწყო ჩემი შემოქმედებითი აკვანი. საკმაოდ საინტერესო მხატვარია. ინდივიდუალური ხედვა გააჩნია, მრავალფეროვანი იყო, იმიტომ იყო პოეზიაც, იყო იქ მუსიკაც და რაც თავარია იყო მამუკას ძველი შემოქმედება. გამოფენა ალტერნატიული პოეზიის თანხლებით მიმდინარეობდა. ხატორმა საკუთარი ლექსები წაიკითხა, რასაც მონაჩვახს ეძახის. ამის მიუხედავად მომავალში წიგნად აკინძვასა და გამოცემას გეგმავს. ავტორი ლექსებით იმ საქმეს ამბობს, რასაც ტილოებით ვერ გადმოსცემს. რასაც მე საქმელად ვერ ვახერხებ, შტრიხში ვახერხებ სიტყვაში. ან თუნდაც პირიქით, თუ სიტყვით ვერ ვიტყვი, იმას ვამბობ. მაგრამ მე უპირველეს ყოვლისა ვარ მხატვარი და შემდეგ წამიწდება ხელი ლიტერატურის. ნიჭიერი ძალიან ბევრია, ყველა ქართველი ნიჭიერია. მაგრამ როცა ნიჭიერი თავს აძლევს იმის დატვირთვას, რომ ეს ნიჭი მიმართოს, გახადოს სასარგებლო, გახადოს რაღაც სახელის, მოუხვეჭოს არამხოლოდ თავის საკუთარ პერსონას, არამედ ქალაქს, ქვეყანას, აი ეს უკვე არის ჭკვიანი მხატვარია და პოეტი სხვანაირი სულის პატრონია. მამუკა მიხელაშვილის გამოფენა ხელოვნებისა და კულტურის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ დააფინანსა. გამოფენაში მონაწილეობას იღებს ახალგაზრდა ბათუმელი მხატვარი, გამოფენა ხორციელდება პროექტ ბათუმის ფარგლებში და ემსახურება ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების შემოქმედების პოპულარიზაციას. გამოფენა ბათუმის ხელოვნების მუზეუმში დღეს გაიხსნა და 10 დღეს გასტანს.